ხოცები. რამე 1 2 1 2 თქვი? 1 2 1 2 1 2. ანუ მიკროფონი არ აქვს ხოლმე, იცი? არა, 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 ეგრე ძანაც არ იყვირო, მოდი. Hello. აი, შუ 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 შუ. ეს მე კი არა, ფიქრობ თამაში მოგიშლის ნერვებს, ისე ვარ დაგივარდება შენი სპაიკი. აუ, გეხვეწები, ეხა დააგდოთ, ორი ამ თამაშს მართ. What's up, guys? როგორც ხედავთ, მიმყოფებით ჩემი დის აკაუნტზე, კი არა და ჩემი დამი მიზი საერთოდაც გვერდით და იმედია ხედავთ და დღეს რა ხდება? ესე იგი, დღეს ვაგდებთ გარანტირებულ ბრაულერ. მე რას მიყურებ, კამერას უყურე. ბრაულერად კი, ბრავლერს ხო და getting cringe. როგორც ხედავთ, გვაქვს 31 big box-ი, ასევე აქ ტროფიულაძე გვაქვს 1 mega box-ი, ასევე 1 free box-ი shop-ში და star point-ებად 3 mega box-ი. Free box-ი დაუძახე, ანუ 3 mega box-ი. ხო? და რაც მთავარია. დაგჭა დასაგდები 4 legendary, მაგრამ დღეს ჩვენ რას ვაგდებთ? Spike. ნახე, ესეთი ხრიკი არსებობს. სამჯერ უნდა შეხვიდე Spike-ში. Ну, Spike-ში როგორ უნდა შეხვიდე შიგნით? არ ვიცი, ცოტა. მართლა, ყველა მაგ ხრიკს რა არა. ხო, ან ცოტა ცუდად შეხერს რა Spike-ში, მოდი არ შევიდეთ. 2 3. გამოვდივართ. მე რევაწვევით try-ს, შევდივართ აქ, ვითომ Spike-ი ყავს. ვა, რა მაგარია. Spike-ი თამაშობ. ანუ თამარს ვატყუებთ. გამოვდივართ. Ну, იდეაში არ მიხამაში, არც კი გავატარე. და ვიწყებთ უთების გახსნას. Let's go. 3. ბაუ, რო არ მჭირა ანდრია. გაჭიტები არ გაქვს დასაგდები? არა, მე მგონი არა. რა? სანამ იმდას დაიწყედით, გაგიძლიერებო. ერთი ბრაულერი გაგიძლიერო და მეტროლე. ეგონა ბრაულერი დავარდებო და სხვა გაჯეტი დასაგდები არც აქვს. და სპეციალურად გაუძლიერე რომ ერთი გაჯეტი დაგდებულიყო და გამეტროლე. მოდი გავაგრძელოთ. ისევ 3 კლიკი, თუმცა უკვე 58 კოინი. ორჯერ 58 კოინი. ეს მე კი არა, ფიქრობ თამაში მოგიშლის ნერვებს, ისევ არ დაგივარდება შენი სპაიკი. მიდი ახლა, გააგდე რაღაც. ცოტა ნელა გახსენი, ძალიან სწრაფი ხარ. მიდი, ოპა, შეიძლება. აუ, кайც და მელე. ხოერ, მაინც მე რა დავაჭირე? აი, სარით. როე, იქნება. იქნება, არ მაინტერესებს. ვაი, მე? დარწმუნებული ხარო სხვა გაჯეტი არ გაქვს დასაგდები? ხა რო იყოს, აი მართლა ხცემ. ეხა კიდე თუ სხვა ბრაულერს გამძლიერე ხცემ. არ გამიძლიერებია, შენ თავს ფიცავარ. მე არ გამიძლიერე. აი, Spike შეხედე, ნახე როგორი ღიმის. გეფიცები. აუ, ისევ მაქსი, ახალი მაქსის გაჯეტი. აი რა, ტორა. მოდი, იდეა მაქვს 10 big box-ი რო დარჩება, 1-2 mega box-ი შევაპაროთ, რას ფიქრობ და შანსი 42 coin-ზე 10-ი, აი ციმციმებინა, თუმცა არაუშავს. აი რა. მეც ძალიან შეყევი, ეხა ჩემი ჯერია. მოდი, უცებ ჩამოვალ 10 big box-ზე. ესეც ასე, 11. არაფერი. არა, უშო, თავარია მე ვაკონტროლებ. ეხა ამას მეხსნი. 5 კლიკი სამწუხაროდ. იმედია, შემდეგ მეგაბოქსში მიდი, ფრი მეგაბოქსი გახსენი. ვიხილავთ 6 კლიკს მაინც. აუ, არა, გთხოვ. სუპერსლაში გადარეკილია, უნდა დავარდეს. სხვა ვარიანტი არ არის. 43. ეხა გავგიშნები, ეხლა გავგიშნები. ახლა. მიდი, მიდი. აუ, სუპერ ჰელო. შეიძლება ეს გაგიჟდა მართლა. არ ჩასაგე უნდა რეგა. არ ჩავს ვარ ანუ. იღებს აშკარად ეს კამერა და მაშინ ისეთ რაღაცას ნუ გააკეთებ, რაც არ უნდა ჩავსო. ოკაია. ანდა 98 კოინი ხაქ როგორ უნდა დააგდოს? აი, ჩუბი და საერთოდ არა გაგერო. მიდი გახსენი. ბოლო big box. სამი mega box-ი აქვს. ხო, 3 mega box-ის star point-ებად და მოდი ამას მე ვიყიდი და ბოლო 2 mega box-ი შენ გახსენი და ისევ 5 კლიკი. აი, აი, ერთი brawler-ი მაინც თუნდაც Spike-ი არ იყოს. გთხოვ.
აუ ჯან, აი ხა მასერო. აღარ შოდი იდეა მაქვს ბარბარე. აუ გთხომარს, ხა ჯემები აღარ დახარჯო. ჯემები არც გაქვს 157 გაქვს. მოდი აი მას ვიყიდი 200 ჯემს ვიყიდი რა და გავხსნათ ეს მეგა ბოქსები. რას ფიქრობ? Are you sure about it? I'm always sure about what I'm saying, you know? So შევდივართ თამაში და რამდენი ჯემია? ხონა დავაგდოთ სპაიკი. 2000 რაღაც ჯემ. მოიცა აქ რა შოპში რამდენი იყო? ეს არ მიყიდია, მოგატყვე 2000 ჯემი ვიყიდე. წავედით, let's go spiky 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 spiky. აუ გეხვეწები ახლა დააგდო სწორი ამ თამაშ მარ. დაჭირა ლეჯენდარია ყველა ვარიანტი. spiky spiky ხომდა დავაგდო აღარ შემი. აი გეთი შემართებით უნდა იყო. აბა 2000 ჯემს ვადონატებ და კიდე არ დააგდოს აბარა. ბარა, ბარა. აი, შენი სპაიკი. აი მე 1900 ჯემი გაქვს. გავაგრძელოთ ხო? აუ, კი. ხალხო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი. არა, ეს ვიდეო არის რაღაცა საოცრება და რამდენი ხანი მინდა დამარცხო სპაიკის დაგდება და არ ვიცი, მითხოვ. მედი ერთიც გახსენდეს. დამსახურება. ჩვენი ერთად ყველაფრის დამსახურება ჩვენ გარეშე ის არ გამოვიდოდა და თქვენ გარეშე, ასე რომ ყველას უღრმესი მადლობა. ერთის გახსენ, მიდი შენ და გვეყო. Ну, Спайки майнц დავაგდეთ. როგორც იქნა. როგორც იქნა, ხარო ვიდეოს არ იწერდეს, შეიძლება გამოშტერდე. რა ვიცი, ყველას უღრმესი მადლობა, ვინც ვიდეოს უყურეთ და რა ვიცი, დავაფოლოვით ინსტაგრამებზე, ლინკები იქნება აღწერაში და ასე შემდეგ წავედით. მეგობრებო, მოხდა ძალიან სამწუხარო რაღაც, დამავიწყდა სკრინის ჩაწერა თამაშის და თურმე როგორ დავაგდეთ სპაიკი არ ჩანდა. აშკარად არ არის გადაღებულ ვიდეოებში და როგორც ხედავთ, ყავს სპაიკი, ჩამოვედით 477 ჯემზე 2000 ჯემიდან და სამწუხაროდ ეს თქვენ ვერ ნახეთ. წავედით, მორჩა. ძლივს. ძლივს შეგიძლია გააძლიერო უკვე სპაიკი, მე მომთავრებ ვიდეოს. როგორი ხუნება? შეგიძლია შეეხო სპაიკს, მიდი, შეეხი. ხალხო, მე აქ ვარ, ხელო, იმედია ეს ჟურნალისტები არ მიჩანს. ამდენი არ ან არ დაგენანა. ანამდენი თანხა. 350 ლარი ჩაი. ხალხო, თქვენ არ დაგენანოთ არხის გამოწერა, რაც მთავარია.